საღამო მშვიდობის მეგობრებო, და კვლავ საღამო და საქართველოს ეროვნული ლოტარეის ონლაინ პლატფორმა მზად არის მორიგი ყოველდღიური ძალიან მაგარი გათამაშებისთვის და მინდა გითხრათ რომ გუშინ მეორე კატეგორია გათამაშდა ჩვენთან 42 დამებნა ერა 43371 ლარი. დღეს ოქროს ბურთი გვინდა ლოტოტრონ რომ ჯეკპოტი გავათამაშოთ და კაი იქნება ნამდვილად. მოკლედ სანამ დავიწყებთ გათამაშებას გეტყვით რომ 77 წლის გახდა დღეს სცენის ლომი Led Zeppelin-ის ვოკალისტი რობერტ პლანტი, სასწაული მუსიკალური კარიერა, სოლო კარიერაშიც კი გრემები აქვს მიღებული. მოკლედ რობერტ პლანტის დაბადების დღეა. დღეს და სწორედ ამ ფაქტთან დაკავშირებით ლოტო 5.35 ოქროს ბურთის 2495 ტირაჟი 165,000 ლარზე მეტი ჯეკპოტით და ვნახოთ აბა რა მოხდება დღეს. 3 2 1 დავიწყეთ. აბა ვნახოთ რა მოხდება დღეს, ა? ესე ჩუმად მივედი ლოტოტრონთან, იქნებ და თვითონ მიხვდეს რომ გუშინ მეორე კატეგორია იყო, დღეს აბა ისე რა მაგარი იქნება გუშინ მეორე კატეგორია და დღეს ჯეკპოტი კარგი იქნება, ოღონდ ამისთვის ხუთ ძირითად ბურთთან ერთად გვჭირდება ოქროს ბურთიც. დავიწყეთ ექვსიანით, 2495 ტირაჟი გახსნა ექვსიანმა. ვნახოთ მეორე ბურთი რა იქნება. ნებისმიერ დროს ამ ხუთ ბურთში ოქროს ბურთი გაგვიხარდება ლოტოტრონ ძალიან. აბა, თვითონ ოქროს ბურთმაც უნდა იომოს, ხო? მე მგონი, იმიტომ რომ მთელი 30-ზე მეტი კონკურენტი ყავს იქ უკვე. 21 არის მეორე ბურთი ექვსიანის შემდეგ დიდი ომი გადაიტანა 21-მა და მოვიდა და მოგორდა. ნახოთ მესამე ბურთი რა იქნება დღეს. და აქ უფრო სწრაფად მოიგო ეს ორთა ბრძოლა 15-მა და უკვე სამი ბურთი გვაქვს, 6, 21 და 15 არის მესამე ბურთი 2495 ტირაჟია მეგობრებო დღეს. ოქროს ბურთი ეხლა რა, ხო იცი როგორ გვიხარია თან მე რო ვამბობ ოქროს ბურთი და ამ დროს არა, არ ესმის დღეს როგორც ჩანს არ ესმის ჯერჯერობით ჩემი ლოტოტრონ სამაგეროდ 17-მა გაიგონა და მოდივარ და ჩამოგორდა 17-იც გვაქვს დღევანდელ გათამაშებაში და დღეს ოქროს ბურთის გარეშე ვართ და ვართ 23-ით. კი ბატონო, ჯორდანი ჩამოგორდა ბოლოს. 2495 ტირაჟი საბოლოო კომბინაცია დავასრულეთ და გადამეორების დრო მოვიდა. წავიდა. 6 21 15 17 და 23. 6 21 15 17 და 23 შედეგების დროს რაღა თქმა უნდა და ეს ყოველთვის ასეა, ლოტო.გ უნდა ვახსენოთ, დიახ, გელოდებათ ლოტო.გ. რაღა თქვა ამ საიტზე, მე მგონი ცოტას და ამ მომენტებში თვითონ გამოვა ხოლმე და თვითონ გვეტყვის თავის თავზე. მოკლედ ლოტო.გ მეგობრებო გელოდებათ და ვნახოთ აბა 2495 ტირაჟი ჩვენთან როგორი შედეგებით დასრულდა. აბა ვნახოთ. 623 გამარჯვებული და მხოლოდ მეოთხე და მეხუთე კატეგორია დღეს. ვა, კი ბატონო. ასეთი ამბავი იყო დღეს, 1 ლარი და 165,000 ლარზე მეტი ჯეკპოტი გელოდებათ. აბა ყველას მოგება.